თქვენ წარმომადგენელი ხართ კომპანიის, რომელიც სამუშაოებს ასრულებს? Და რომ ამბობენ, რომ შეჩერებულიაო სამუშაოებიო, აგერ მუშაობენ მაინც და? Ფაქტურად შეჩერებულია და ამას ვაკეთებთ, იმიტომ რომ გაჩერებულები რო ვართ, არ შემოვიდნენ აქ და და რას გეუბნებიან თქვენ, დიდი ხნით იქნებაო გაჩერებულიო? Ვერაფერს ვერ გეტყვი, ამასთან დაკავშირებით. Ანუ ეხა ამ ეტაპზე ბოძებს ამონტაჟებთ და კიდე რას აკეთებთ? Ამ ეტაპზე სამუშაოები რაც იყო დარჩენილი, აი ესეთ რაღაცა.